ქვეყანაში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობის და მსოფლიოში მოსალოდნელი ეკონომიკური კრიზისის ფონზე რთულია მოიძებნოს ისეთი ეკონომიკური საქმიანობა, რომელზეც პანდემია საკუთარ კვალს არ დატოვებს. Ყველაზე სწრაფად ვირუსის უარყოფითი ეფექტი ტურიზმის სექტორს გადაეცა. ნინო კვინტრაძე გაგვაცნობს, თუ რა დაგვიჯდება დარტყმა, რომელიც ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთმა ძირითადმა გამწევმა ძალამ ტურიზმმა მიიღო. ნინო, გისმენთ. Ana, rătușat turismul se aubrăbt bune previa, cu un argulismul tăcut să stumrăbește და turistul organizației. Am sperat să cumva odbori momijinăve să cumi anobă aclaustans. Rămâne bitanat cu acanat leurat să șalat 3 miliard dolari am deșe măsăval sigurs. Matit eli că cu acni se economică și 8% steba. Am este angajat valist în Belia măsăcle obis să cumva odbori dinat eli rămâne deșe măsăval sigurs. Iar bine bis platforma ze binis găcirau bazar moat gânda. Tu kit armă vigent cu alaze optimistur scenars rămâne smichaduitat turistis peros rulat găcire bolim xalat zabxulam de ikneba. Am șam Tchawashit turismidan miqebuli shemosavlebi minimum 500 milioni dollari chemtsirdeba. Amastan to gavitvalistinot is faktits, rom chveni kveqnis ekonomikashi turizmi upro mskhveli tsilit aris tsarmodgenili, vidra magalitat regionis an tundats Evropis kveqnebis shemtkhovashia. Shedegad am shokis efektits chvens ekonomikaze upro mashtabori ikneba vidre sva kveqnebze. Amas matsops magalitat Aziis ganvitarebis bankis angarishits, romlis mikhedvitats sakartvelo ertad-erti kveqana regionshi, sadats ekonomikis 0%-amde sheneleba aris mosalodneli, mashi rodesats region სხვა ქვეყნებისთვის პროგნოზი დადებითია. Ქართველების შეიძლება ბევრ საკითხზე ვერ თანხმდებოდეთ, მაგრამ როცა საუბარი ქვეყნის სილამაზისა და მის ტურისტულ პოტენციალზე ჩამოვარდება, კონსენსუსი მიღწეულია. მას შემდეგ, რაც ქვეყანამ გადაწყვიტა ამ სიამაყის მიზეზი მსოფლიოსთვისაც გაეცნო, ტურიზმმა ტემპი ისე სწრაფად აკრიფა, რომ მას ხელი ვერც ოკუპირებულმა ტერიტორიებმა, ვერც არაკეთილმოსურნე მეზობელმა და ვერც მისმა დაწესებულმა ავიაემბარგომ შეუშალა. წლიდან წლამდე სტუმართმოყვარეობის სექტორი საინვესტიციოდ ყველაზე სტაბილურ სექტორად ჩამოყალიბდა. Მასზე ფინანსურად დამოკიდებული ადამიანების რაოდენობა კი გაიზარდა. Ახლა ეს სექტორი მთელ მსოფლიოში სრულად გაჩერებულია, გაყინულიც კი. Პანდემიის გავრცელების ყველა სცენარი კი მის წინააღმდეგ არის. Თუ კი ტურიზმის სრულად გაჩერებულ მდგომარეობაში მაისის ბოლომდე იქნება ეს ჩვენს ეკონომიკას 514 მილიონი დოლარი, ანუ ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 0.8% დაუჯდება. ასეთია კვლევითი ინსტიტუტის აისეტის ოპტიმისტური სცენარი. შუალედური სცენარი შემოსავლების 989 მილიონი დოლარით შემცირებას გულისხმობს, ნეგატიური კი 2 მილიარდით. აისეტში ვარაუდობენ, რომ აჭარას, თბილისსა და მცხეთა მთიანეთს ეს შოკი ყველაზე მეტად აზარალებს. ჩვენი დაშვება არის, რომ სტუმართმასპინძლობის სექტორი შემცირდება გამოშვება 27%. ეს არის 1 მილიარდის შესატყვისი. ხედავთ, რომ რაც უფრო მდიდარია რეგიონი, მით უფრო მეტად ურტყამს მას სტუმართმასპინძლობის შოკი, ხო? ანუ და იგივე თქვა, რაც უფრო მეტი წილია იქ სოციალური დამცველების, მით უფრო ნაკლებად ურტყამს მას და ეს მნიშვნელოვანი იქნება მალე, როდესაც სახელმწიფო დაიწყებს სოციალური რაღაც დახმარებების გაკეთებას, რომ იქ არ შეცდეს და არ ჩათვალოს, რომ ვინც მანამდე იყო რაჭრობული, ისევ ის არის. Თუ კი 2014 წელს 5 მილიონი საერთაშორისო ვიზიტორის განმიღებული შემოსავალი 1.9 მილიარდ დოლარს შეადგენდა, ამ შემოსავლის წილი კი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში 10% იყო, ბოლო 6 წელში ეს მონაცემების შემდეგნაირად შეიცვალა. 2019 წლის ბოლოს საქართველოს 7.7 მილიონი საერთაშორისო ვიზიტორი სტუმრობდა. ტურიზმის შემოსავალი 3.3 მილიარდი დოლარი იყო, მისი წილი კი ქვეყნის ეკონომიკაში 18% აღემატებოდა. ტურიზმსა და მასთან დაკავშირებულ დარგებში 250 ათას ადამიანზე მეტია დასაქმებული. ან უფრო სწორი ფორმულირებით, ამდენი ადამიანი იყო დასაქმებული. ახლა კერძო სექტორი სტიმულირების გზებს ეძებს. Გამოდიართ ინიციატივები და ალბათ ძალიან მალე ჩაუშვებთ, რომ ის საყვარელი ადგილები, რომელიც ქართულ მოგზაურს ქონდა, ის საყვარელი ადგილების გადასარჩენად, რესტორნების გადასარჩენად, რაღაცა გარკვეული ტიპის ვაუჩერები მაინც შექმნათ დღესდღეობით ახავე და დაუშვათ წარმოადგინოთ ეს ვაუჩერები რაღაცა კონკრეტულ ფასად, რომელიც შეიძლება ისე დღეს რომ გვემუშავა 3-ჯერ მეტი, 4-ჯერ მეტი ღირებულება ქონდა იმისთვის, რომ რეალურად ეს იყოს დახმარება იმის ჩვენი ბიზნესისთვის. ტურიზმის ინდუსტრია პირველ რიგში კი არის, ასე ვთქვათ, პროსენსიტიური ინდუსტრია, რომელიც პირველად დარტყმას იღებს ასეთი ტიპის კრიზისებიდან გამომდინარე, თუმცა ასევე ძალიან ადვილად, ასე ვთქვათ, აღდგენადი არის და ამისი გამოცდილება მსოფლიოში არსებობს იგივე SARS-ის, სხვა ეპიდემიების და სხვა მსოფლიო პოლიტიკური თუ ასე ვთქვათ ფინანსური კრიზისების შემდგომ.
Coronavirus mat turismi shia cherada sakartvelo im qoqnebis rigebshia, visats es ekonomikuri shoki ert-ert qvelaze dit dartqmas miaqenebs. Soplio bankis monatsamebit 2018 tsels turizmis pirdapiri kontributsia qveqnis ekonomikashi 9% aghemateboda. Amachoneblit ki sakartvelo ustrebs iset qveqnebs rogorebits aris Kiprosi, Italia, Sabertsneti, Espaneti. Chveni mokhalakheebis shemosavlebi dges imaze metad aris damokidebuli amir sektorze, vidre Evropisa tu Aziis.